მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს წარმოგიდგენთ ტანკი ონლაინს, უკვე რაღაც ცოტათი სერიოზული ტანკი გავაძრე. მაგარი ტანკია, მგონი, რა ვიცი, დამევასა და ვნახოთ ეხლა. შევიდეთ რომელიღაცა სერვერზე, აი მაგალითად შევიდეთ აქ და ვითამაშოთ და ვნახოთ რა გამოვა მეგობრებო. კარგით, ნუ ჯერ ნუ ეს კამერა, კარგი, ნუ აი ესე, ნუ კარგია. მოკლედ ვნახოთ რა გამოგვივა, ეს უკვე გაუმჯობესებული ტანკით მოვკლავთ ვინმეს თუ არა, ვნახოთ. აი მოკლედ რო შევა დავბრუნდოთ, დაგიბრუნდებით მეგობრებო. აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, დავბრუნდით, მოდით ბოდიშ ვეხდი, ნუ აქ ეს ერთხელ მოვკვდები, არა უშავს, კარგი. და ნუ ეხლა დავიწყოთ ეხლა. ვნახოთ რა გამოვა, ნუ ეხლა გავჩნდეთ სადმე, დავიწყოთ უკვე თამაში რა, ნუ ესეთი ტანკი მყავს. ნუ, ეს ცეცხლს უშვებს, ხო, ნუ კაია რა. ეს მე ავაფეთქე? ლუკა გეიმერი ქართველია. და მოვკვდით მეგობრებო, ნუ ლუკა გეიმერი ქართველია. ხო და ლუკა წერია, ალბათ ძალიან ცნობილი იუთუბერიც არის. რა თქმა უნდა, ალბათ, ნუ ეს ცეცხლი მაგარია რა, მოვკალი. და მომკლეს მეგობრებო, მოკლედ და ესე სწრაფად, ნუ ახალი ცოტათი გაუმჯობესებული ტანკით მოვკალი ტიპი. რატო? რატო არის ეს ბრატ? უნდა გავიდე? ნუ აი ესე ნუ ვერ ვკლავთ. ნუ მოვკალი მაგარია. უკვე ორი კაცი მოვკალი და წინა ვიდეოში მეგობრებო, პირველი ნუ ერთი კაცი ძლივს მოვკალი და ეხლა მოვკლავ უკვე რა სერიოზულად. და ვნახოთ ეხლა რა გამოგვივა ეს მაუს ავწიო. კარგი, ნუ ეს კაი, მოდი. ეს შორს არის ის, ხო, ეგ არის ცუდი. შორს ვერ მიდის, ვერ გაჭამს. დანდობა. მოკვდი სამწუხაროდ. კარგი, ეხლა ვჩდები თავიდან. ნუ გასწორებული გვაქვს მიზანი და აი დავიწყე ეხლა ტიპი უნდა მოვკლა. 58 დავაკელი ჯერ. აუ, ესე ცეცხლს ისვრის. მომკლა სამწუხაროდ. და კიდე ვაგრძელებთ თამაში. მოკლედ მეგობრებო, ჩემი ახალი მოკლემეტრაჟიანი ინტრო ალბათ ნახეთ და პატარა ინტროა, აი ძალიან დიდი ხანი, დიდი დრო მიქონდა იმ ინტროს. აუ, ეს მაგარია, ლუკა გეიმერი მაგარია. ქართველი მაგარია რა. ეს ვარ? მეგონა რომ ის ვიყავი. დავიდო, პროსტა აქ ცუდი რა არის, რომ ის არის რომ ყველა ყველაზეა და ნუ ძალიან დებილობაა რა, ერთ კაცზე ბევრი მიდის და დებილობაა. აი როგორც ქაუნთერი არის მაგალითად. ნუ მე არ მიყვარს ისე ძალიან ქაუნთერი, ნუ ისე ძალიან კი არ ვაფშე არ მიყვარს, ნუ დებილობაა. მაგრამ ნუ იქ ვიცი რომ ნუ აი მეორე კაცით მოვკალი მეგობრებო, მაგრამ იქ ვიცი, მესამეც მოვკალი. იქ ვიცი მეგობრებო, რომ საერთოდ არის ნუ წითლები ლურჯებს, ქაუნთერ-ტერორისტები ტერორისტებზე არიან, ეს ვიცი. ნუ ეხ უკვე 650-ზე ავედი, აქ რაღაც მალე გვემატება კრისტალები, ხო? ძალიან ცოტა ქონდა, ეხლა 680 გვაქვს. მადე ბრატ, მადე. ვერ მოვკალი. მოვკალი, კი, მოვკალი, იმაც მოკლა და მეც მოვკალი, აქ ერთ წერია მეგობრებო, ზიტონს გეიმინგმა ცეცხლით მოკლა რეინმან რაღაცა. აუ, ეს ორი ტიპი მაგრამ მიდიან. ვაუ, ესეც მოვკალი და 10 კრისტალი მოგვიმატა მაგარია. 690 მაქვს მეგობრებო. აი ესე, ჯერჯერობით რა ვიცი, ცუდად არ მივდივართ მეგონი. ძალიან ადვილი ყოფილა კარგი ტანკით ადამიანების. ნუ ტანკების აფეთქება. ნუ კარგი არ ყოფილა, მაგრამ ადვილი ყოფილა. ნუ ესეც ასე, ნუ ეს კიდე მოვკალი, მაგარია. მაგარია მეგობრებო, ხუთი კაცი მყავს მოკლული, ძალიან მეხარია რა. დავამუღამე ცოტათი. და კარგით, აუცილებლად გადავიღებ შემდეგშიც ვიდეოებს ტანკი ონლაინზე, ნუ ეს ტიპი უნდა დავბრიდოთ ეხლა. ოი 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 არა. აი ხო გამოვიდა, წინა ვიდეოში delete-ს რო ვაჭერდი არ გამოდიოდა. აა delete-ს რო ვაჭერ ფეთქდები მეთქი ამოყირავს ესეთი. არ ვიცოდი. კარგი. წავიდეთ ეხლა მოვკლა და ეს ტიპიც. ჩანდა ცოტა დამილაგა. ნუ ავიდეთ ამ ხიდაზე თუ რაღაც ძალიან დებილობა მოხდება. ახლა მაპებით რა ყველი კი არ სხვა მაპებით რა. მარტო ეს მაპი რო იყოს ძალიან მოსაბეზრებელი იქნებოდა საერთოდ. ტანკი უნდა ის და მე კიდე ერთი კაცი. მაგარია. ესეც ასე მეგობრებო, ძალიან დიდი მაპი რა. რაღაცები უნდა მალაგო. გადაარა, მოდი, მადე. ო, ესეც მანქანით. ეს ნუ ამას არ ყავს ტანკი, მგონი. ნუ იმ ტიპსაც წრფოვანი ტანკი ყავს. ნუ ხო რა, იმ ტიპსაც წრფოვანი ტანკი ყავს და მგონი უფრო გაუმჯობესებულია. კარგი, აუ, ამას ვაფშე მაგარი აქვს, მგონი. არა, ეს ცეცხლზე უფრო ძვირი ღირს, მაგრამ არ არის ისეთი მაგარი. ცეცხლი კარგია, უბრალოდ ცუდი ისა აქვს, რომ აი ის აქვს ცუდი, რომ შორს ვერ ისვრის. აი მხოლოდ და მხოლოდ ეგ აქვს ცუდი, თან ძალიან ცუდი აქვს, ძალიან დიდი და ანუ ძალიან დიდი მინუსი აქვს, რომ შორს ვერ ისვრის, თორე კარგი იქნებოდა, ძალიან მაგარი იქნებოდა. და ვერ მოვკალით, მეგონა რომ მე მოვკალი, მაგრამ ვერა. მოკლედ მეგობრებო, სულ მალე დავასრულებ ჩვენ ვიდეოს, მგონი კარგი ვიდეო გამოვიდა. შემდეგ აუცილებლად გავაგრძელებ ამ მეებზე ვიდეოების გადაცემას. ეს ტიპიც უნდა მოკლა, ეს ტიპი უნდა მოკლა, ეს ტიპი ასიანი უნდა. ე, იმან მოკლა, ე, ნაგლი ნახე. აი მოკლედ მეგობრებო, ამით მორჩა ეს ხელი, ხო მგონი? კი. კი, მოკლედ 8 წამში. და მოკლედ მეგობრებო, ალბათ მოგეწონათ ჩემი დღევანდელი გადაღებული ვიდეო. და აუცილებლად გამოიწეროთ, ანუ და საბსკრაიბოთ ჩვენი არხი. ვა, ეს რა გაიხსნა? ნუ გამოიწეროთ ჩვენი არხი, მოიწონოთ და აკომენტაროთ ვიდეო და მანამდე მოდი რაღაცები ვუყიდოთ ტანკს, სანამ ბოლომდე დაგემშვიდობებოდეთ. აუ, 2000 ღირს ეს. კარგი, მოდი რამე ვუყიდოთ, ხო? აი მაგალითად ვუყიდოთ რა ვუყიდოთ? აი ეს ვუყიდოთ თუ ეს ვუყიდოთ? კაი, მეგობრებო, ძალიან მაინტერესებს რა შვება. აი მოკლედ მეგობრებო, მე უნდა ვიყიდო დღეს აი ეს. ვერ ვყიდულობ? ამას ვერ ვყიდულობ, ამას ვერც ამას სამწუხაროდ, ვერც ამას, ნუ აი მწვანეები. ყიდვა შემიძლია სამწუხაროდ მართლა და მოდი ახლა შევღებოთ რამენაირად და ამით მორჩა ჩვენი ვიდეო, რამე კარგი. ეს რა არის? არა, რაღაც უნდა გადმოვწვოთ, კაი, ჯერ არ გვინდა. აი რამე ეხლა სტაფილოსფერი ძალიან ისეთია რა. ნუ ეს თეთრი კაი იქნებოდა, შავიც კაი იქნებოდა, ლურჯი, წითელი, ნუ წითელი იყოს ხო მგონი. თუ თეთრი და თეთრი არ მოხდება, წითელი იყოს. და ესეც ასე, მოკლედ მეგობრებო, დღეს მე ამით უნდა არა. ხო, დღეს მე ამით უნდა დაგემშვიდობოთ, ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ და აკომენტაროთ ვიდეო და კარგად.